დანიშნულების მიწის უცხოელებზე გასხვისება 2014 წლის 1 იანვრამდე შეაჩერა იმ მოტივით, რომ უნდა განხორციელებულიყო მიწის ერთიანი საკადასტრო სისტემა და შემუშავებულიყო რეგულაციები. მიუხედავად იმისა, რომ მორატორიუმი 1 იანვრიდან მოიხსნა, არც ერთი და არც მეორე პირობა ჯერჯერობით არ არის შესრულებული. რა ხდება სასოფლო სამეურნეო მიწის ბაზარზე? თემის შესახებ ეკონომეტრს პარლამენტიდან ერთვება გიგლა აგუაშვილი, პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. ბატონო გიგლა, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. ბატონო გიგლა, არსებობს კანონ პროექტი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ. საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რაც მიწის უცხოელებზე მიყიდვაზე გარკვეულ შეზღუდვებს გულისხმობს. რატომ ვერ მოხერხდა მორატორიუმის მოხსნამდე მისი მიღება? კანონ პროექტი ინიცირებული იქნა გასული წლის ბოლოს, დეკემბრის ბოლოს. შესაბამისად, შემდგომი პერიოდი დაახლოებით 2 კვირა დაემთხვა არასასესიო პერიოდს მოგეხსენებათ და ვარაუდობ, რომ თებერვალში როგორც კი სესია გაიხსნება საგაზაფხულო, ჩვენ ამ კანონ პროექტის განხილვას დავიწყებთ. ასე რომ აქ შეფერხება გამოწვეული იმით არის, რომ შემოვიდა თუ არ ვწდები 29 დეკემბერს ეს კანონ პროექტი, რომელიც მართლაც განიხილავს, გთავაზობს ახალ ვერსიებს, მათ შორის უცხოელთა მიმართ სასოფლო სამეურნეო მიწის საკუთრებასთან დაკავშირებით. ანუ ამ კანონის ამოქმედების შემდეგ კონკრეტულად რა ცვლილებების შეტანა იგეგმება? ეს კანონი გვთავაზობს ვერსიას, თუ ვინ შეიძლება ზოგადად ფლობდეს საქართველოში სასოფლო სამეურნეო მიწას და მათ შორის ლაპარაკობს უცხოელებზეც და ამ შემთხვევაში ამბობს, რომ უცხოელმა თუ მემკვიდრეობით მიიღო სასოფლო სამეურნეო მიწა, ან ის გახდა ქორწინებაში შევიდა საქართველოს მოქალაქესთან, ან გახდა კომლის წევრი, ასეთ შემთხვევაში მას აქვს შესაძლებლობა, რომ გახდეს სასოფლო სამეურნეო მიწის საკუთრების მფლობელი. გარდა ამისა, კანონ პროექტი ამბობს, რომ სასოფლო სამეურნეო მიწა შეიძლება შეიძინოს უცხოთის მოქალაქემ, თუ ის მიიღებს ბინადრობის უფლებას საქართველოს კანონით დადგენილი წესების შესაბამისად. ანუ კანონმდებელი ამ შემთხვევაში ერთის მხრივ ბლანკეტურ ნორმას ეძახიან იურისტები ამას, ამისამართებს ამ საკითხის რეგულაციას უცხოელთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ საქართველოს კანონზე და იმ კანონით გათვალისწინებულ რეგულაციებზე. გარდა ამისა, ამ შემთხვევაშიც კი, რაც გითხარით მე, ანუ ბინადრობის უფლებას თუ აქვს უცხოელს, მას შეუძლია, რომ მიწათმფლობელი გახდეს, არის შემოსაზღვრული მინიმალური და მაქსიმალური ზღვრები 5-დან 20 ჰექტრამდე. ამ შემთხვევაში კანონ პროექტების ავტორის აზრით ეს მიმართულია მიწის კონსოლიდირებისაკენ, დაქუცმაცებული ნაკვეთების გაერთიანებისაკენ. გარდა ამისა, საქართველოში რეგისტრირებული იურდიულ პირს შეზღუდვების გარეშე, ამ შემთხვევაში თუ მისი დამფუძნებელი არის უცხოელი, 20 ჰექტრიდან 200 ჰექტრამდე შეუძლია იყოს მიწის მფლობელი და საქართველოს მთავრობას საგამონაკლისო შემთხვევებში შეუძლია ამ ნორმების, ამ ჩარჩოების მიღმა ცალკეული პროექტები დააკმაყოფილოს. გასაგებია, სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, კანონ პროექტი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე შეიცავს აკრძალვას ფიზიკური პირებისთვის, მაგრამ იურიდიულ პირებს ეძლევათ უფლება მიწის შესყიდვაზე. ეს ისეთი ხვრელია, რომლითაც რაც ფაქტობრივად აქარწყლებს ამ შეზღუდვების კონცეფციას. რას უპირებთ ამ პროცესს? მე შეიძლება ვიზიარებდი ან არ ვიზიარებდი მოსაზრებას, რომელიც თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ ეს არის, არ ვიცი, შავი ხროლი თუ თეთრი ლაქა, მაგრამ კანონ პროექტის ავტორები ყოველ შემთხვევაში ამ შემთხვევაში მიიჩნევენ, რომ ლაპარაკი გვაქვს საქართველოში რეგისტრირებულ იურდიულ პირზე და ნორმის სამართლებრივი ჩარჩოს, სამართლებრივი სივრცის შესაბამისად ამ შემთხვევაში მფლობელი განიხილება როგორც საქართველოს იურდიული პირი, საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად დაფუძნებული კერძო სამართლის იურდიული პირი და ამ შემთხვევაში კანონ პროექტის ავტორები ვერ ხედავენ რაიმე საფრთხეს იმასთან დაკავშირებით და პირიქით მიაჩნიათ, რომ ამან შეიძლება გააუმჯობესოს ვითარება როგორც საინვესტიციო გარემოს უზრუნველსაყოფად, ასევე ზოგადად სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის და ეკონომიკის გაჯანსაღებისათვის. გასაგებია, არსებობს კიდევ ერთი საფრთხე. დარგი სპეციალისტები შიშობენ, რომ რეგულაციების და მიწის კადასტრის გარეშე მორატორიუმის მოხსნა
დიცაფთხეს უქმნის კოოპერატივებს, რომელთაც უნდა უზრუნველყონ სოფლის მეურნეობის განვითარება და მათი მთავარი რესურსი სწორედ მიწა. ხომ არ ფიქრობთ, რომ რაიმე შეღავათი დაწესდეს კოოპერატივებზე მიწის შეზღუდვასთან დაკავშირებით? Მე ვერ ხედავ პირდაპირ კორელაციას, რატო შეიძლება ამ კანონ პროექტმა საფრთხე შეუქმნას კოოპერატივების განვითარებას, რა არგუმენტები აქვთ უფრო კონკრეტული? Თუნდაც იმიტომ, რომ მათ არ აქვთ შესაბამისი ფინანსები, როგორც დაუშვათ უცხოურ კომპანიებს და იმ პირებს, რომლებიც ამ შემთხვევაში არიან. Ვერ დაგეთანხმებით ვერ თქვენ და ვერც ამ მოსაზრებების ავტორებს ვერ დავეთანხმები, რადგან კოოპერატივების განვითარებისათვის, როგორც საქართველოს მთავრობა, ასევე იმპარდის პროექტიდან გამოყოფილი თანხა, საგრანტო რესურსი ხელს უწყობს ზუსტად ფინანსურ დახმარებას, ტექნიკურ დახმარებას, განათლებას, კონსულტაციებს. ასე რომ ეს პროცესი საკმაოდ კარგი ტემპით მიდის და ამ შემთხვევაში რიცხოვნობას არ უნდა გამოვედევნოთ. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ორი დღის წინ კომიტეტს ჰქონდა სამუშაო შეხვედრა, ამ კანონ პროექტის სამუშაო განხილვა მოხდა. მოვიწვიეთ ურთიერთ რადიკალურად სხვადასხვა მოსაზრებების მქონე ადამიანები, მოუსმინეთ მათ, გავიგეთ მათი შეხედულების თაობაზე. თქვენ რა კითხვებსაც ვაქვთ, ეს შეიძლება ითქვას, არის ერთი მხარე, ცალმხრივი დამოკიდებულება კანონ პროექტისადმი, თუმცა არის მეორე მხარე, რომელიც პოზიტიურად უყურებს კანონ პროექტს, ფიქრობს, რომ და რომელია ეს მეორე მხარე და რა არგუმენტები აქვთ მათ? რა ვიცი, ძალიან აქ იყო წარმოდგენილი ეკონომისტები, იყვნენ წარმოდგენილები არასამთავრობო სექტორიდან. ასე მათი არგუმენტები როგორია, ბატონ გიგო? მათი არგუმენტები არის ის, რომ სხვა ვერსიებთან, აქამდე არსებულ ვერსიებთან შედარებით, ეს კანონ პროექტი გაცილებით უკეთესია და ის შესაძლებლობას აძლევს, რომ ყველას რომ ჩავჯდეთ კონსტიტუციურ ჩარჩოში და სასოფლო სამეურნეო საქმიანობა წარმართოთ იმ პრობლემების აღმოსაფლად, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას იკვეთება ჩვენს ეკონომიკაში და რაც ისახება სტატისტიკურად ექსპორტ-იმპორტის ბალანსში. მოგეხსენებათ, უარყოფითი სავაჭრო ბალანსი გაგვაჩნია სადღაც 5 მილიარდზე მეტი ამერიკული დოლარის საერთო ჯამური მოცულობის. ამ შემთხვევაში სასოფლო სამეურნეო წარმოების განვითარებას ღრმად ვარ დაწუნებული, შეუძლია იმპორტ ჩანაცვლებითი პოლიტიკა გააქტიუროს და ეს უარყოფითი ბალანსი პოზიტივად გარდასახოს, ტრენდი ყოველ შემთხვევაში შეიძლება გამოჩნდეს და ფაქტია ისიც, რომ ძალიან ბევრი საქართველოში რეგისტრირებული საწარმო, რომელიც შეიძლება უცხოელის მიერ იქნა დაფუძნებული მორატორიუმის გამოცხადებამდე, ან უფრო ადრეც, საკმაოდ წარმატებით მუშაობს. ერთ-ერთი შემძლია თხილის წარმოებელი, თხილის ბიზნესში დასაქმებული საწარმო დაასახელო და ზოგადად ისიც შემძლია თქვა, რომ თხილი, ისევე როგორც სხვა კაკლოვანი კულტურები, ერთ-ერთი მთავარი საექსპორტო პოტენციალის მქონე პროდუქტია. მიუხედავად იმისა, რომ ამ სფეროში ჩვენ ჯერ სუბსიდირების პოლიტიკა, რაიმე განსაკუთრებული დახმარების პოლიტიკა არ გვიწარმოებია, შეიძლება ითქვას, რომ ღვინო პროდუქტების შემდეგ პრაქტიკულად სასოფლო სამეურნეო პროდუქტებში მეორე ადგილი უკავია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ მე ვფიქრობ, საფრთხეებზე ლაპარაკი, ну, შეიძლება თითიდან გამოწოვილიც იყოს ცალკეულ შემთხვევებში. ანუ თქვენ ფაქტიურად ვერ ხედავთ ამ საფრთხეებს, რომლებზე ჩვენ საუბრობთ? აი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ყოველ შემთხვევაში რა კითხებით დამეშვით, ამ ტიპის საფრთხეებს ვერ ხედავ, ხოლო იმ მაშინ რომელ მიდგომას იზიარებს მართველი გუნდი აღნიშნული კანონის მიღებისას? მართველი გუნდი იზიარებს, მოგეხსენებათ, ახლა თუ ლაპარაკობთ პარლამენტს, პარლამენტს ჯერ არ განოხილავს და ვერ გეტყვით პარლამენტის პოზიციას და ვერც კომიტეტის წევრების პოზიციას ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში, თუ მართველი გუნდის პოზიციაზე ლაპარაკობთ, მოგეხსენებათ, რომ ეს არის მთავრობის ინიციატივა, მთავრობის მიერ შემოტანილი კანონ პროექტი, შესაბამისად ეს არის მთავრობისა და მართველი გუნდის პოზიცია. შესაძლოა ცალკეულ პარლამენტარებს ჰქონდეთ განსხვავებული პოზიციები. კენჭისყრის შედეგები როგორი იქნება, წინასწარ ამის თქმა არ შემიძლია. ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში, ჩემი აზრით, შემოთავაზებული ვერსია არის დაბალანსებული, რომელსაც შეუძლია ერთი მხრივ შეამციროს, მინიმუმამდე დაიყვანოს ის საფრთხეები, რომელზეც ლაპარაკობენ თქვენს მიერ ნახსენები ექსპერტები და მეორე მხრივ განვითარება, სოფლის მეურნეობის განვითარებას ხელი შეუწყოს. ის ჩარჩო, ის მინიმალური, არ უნდა შევხედოთ, რომ მხოლოდ ამ კანონით დგინდება. ამ კანონთან ერთად წეღანაც ვახსენე სხვა კანონების
ერთი ჯამური პოზიცია, ერთი წავლი ხედვა უნდა დავინახოთ. სხვათაშორის მორატორიუმი თქვენც ახსენეთ 31 დეკემბერს დამთავრდა. დეკემბრიდან დღემდე მე დავინტერესდი როგორია ვითარება და არ შეინიშნება რაიმე მკვეთრი ნაბიჯები, ან რაიმეღაც ტალღა იმის, რომ უცხოელები მოაწყდნენ და ყიდულობენ საქართველოსში სასოფლო-სამეურნეო სავარგულებს. ეს ასე არ არის და ეს ზუსტად იმის გამო ხდება, რომ ის პროცესი, რაც მიდიოდა ჩრდილოვანად, რაც მიდიოდა იმ ფორმატში, როცა სასოფლო-სამეურნეო სავარგულების კატეგორიებს ცვლიდა დაინტერესებული თანამდებობის პირი და მისთვის შესაძლოა ეს კორუფციული გარიგების წყარო, რომ შემდგომ სპეკულაციურ ფასად გაეყიდა ეს მიწები ისე, რომ სოფლის მოსახლეობამ ეს არ იცოდა და მათთვის მე იყო ხოლმე სიურპრიზი და მე თავისი რეაქციები მოყვებოდა შესაბამისი და ადეკვატური. ეს პროცესი უკვე შეჩერებულია, დიდი ხანია. ეს საფრთხე უკვე აღარ არსებობს. მათ შორის არც სახელმწიფოს ნება ამ პროცესის არ არსებობს პირიქით. სახელმწიფოს ნება გამოხატულია საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერის თვალსაზრისით, ასე რომ საფრთხეებზე ვინც ლაპარაკობს, უნდა გაითვალისწინოს მთლიანი კონტექსტი, ყველა ის ღონისძიება, რაც ორი წლის განმავლობაში ჩვენი ხელისუფლების დროს განხორციელდა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. აღნიშნულ თემაზე ჩვენ ალბათ კიდევ მოგვიწევს სამალოდ საუბარი. გიგლა აგუაშვილი, პარლამენტის აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე იყო, ეკონომისტური სტუმარი, გამოშვებას კი სოფლიო ეკონომიკური სიახლეებით განაგრძობთ.